კიდევ ერთხელ მივესალმები საზოგადოებას, დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ. თიკო, რაჭა-ლეჩხუბზე და ამ მხარეზე ზოგადად ძალიან ბევრი ამბავი ტრიალებს ხოლმე, როგორც წესი ეს ამბები აქტუალურდება ზაფხულში, როცა დგება ტურისტული სეზონი და მეტად ესტუმრებიან ხოლმე საქართველოს ამ მართლაც გამორჩეულ მხარეს. მეორეს მხრივ, ერთი რამ, რაც ნამდვილად სიმართლეა, რომ რაჭა იმ ტემპებით არ ვითარდება, როგორც საქართველოს სხვა რეგიონები და ამასაც თავისი ნაწილობრივ კანონზომიერი ახსნა აქვს, ნაწილობრივ ალბათ სუბიექტური თუ ვიქნები, შეიძლებოდა მისი უფრო სწრაფადაც განვითარება. ჩემი კითხვა შემდეგია, სტუმრობისას ამჟამად რაჭაში, ივლისის თვეში 2025 წელს რა დაინახე მეტად? დაკიდულას წარმომადგენელი გვიყვება, რომ შედარებაც არ შეიძლება, იმდენად გააქტიურებულია სტუმრების და დამსვენებელთა, ასე ვთქვათ, მოძრაობა და ამდაგვარი. ეს დაკიდულას შემთხვევაშია ასე, თუ ნამდვილად შეიძლება განევრცოს მთლიანად რეგიონზე. ჩვენ ბევრ ობიექტს ვესტუმრეთ და ბევრი ახალი ობიექტიც ვნახეთ, ისეთი რომელიც წინა წლებში მე როგორც ადგილობრივსაც არ მინახავს და ეს ნამდვილად სასიხარულო იყო, რომ ბევრი კვების ობიექტი იხსნება, ბევრი სასტუმრო განსათავსებელი ობიექტი იხსნება და ფაქტია, რომ ეს ადამიანები იწყებენ ბიზნესს აქ იმიტომ, რომ მოთხოვნა ეტაპობრივად იზრდება. თუმცა ამაზე ჩვენც ბევრჯერ გვისაუბრია ჩვენი ეთერებიდან, რომ განსაკუთრებული დაღი რაჭას დაასვა შოვის ტრაგედიამ და მას შემდეგ ადამიანები უფრთხოდნენ ამ რეგიონში ჩასვლას. თუმცა როგორც შენ აღნიშნე უკვე დაკიდულას შემთხვევაში, როგორც ჩვენი რესპონდენტი გვიყვებოდა, დამსვენებლების რაოდენობა საგრძნობლად გაზრდილია, თუმცა არ არის ეს მხოლოდ ამ კონკრეტული ობიექტის შემთხვევაში, იმიტომ რომ ეტაპობრივად ჩვენს მაყურებელს გავუზიარებთ ყველა იმ ობიექტის შესახებ ისტორიას, რომელიც გადავიღეთ, თუმცა ყველა გვიყვება მსგავს ისტორიას, რომ წინა წელი იყო განსაკუთრებულად რთული რაჭისთვის, შარშანდელი 2024 წლის ზაფხული იყო განსაკუთრებულად რთული, ამბობენ რომ სეზონი იყო ფაქტობრივად აგვისტოს მხოლოდ 3 კვირა. არადა ეს რეგიონი მუშაობს ზაფხულის სეზონზე, იმიტომ რომ სხვა სეზონზე თითქმის არაფერი არ ხდება. თუმცა წელს არის რეალობა შეცვლილი, როგორც ამბობენ, მოლოდინები აქვს ძალიან კარგი, ფიქრობენ რომ აგვისტოპერად უფრო დატვირთული იქნება, მაგრამ ივლისის თვეშიც საკმაოდ დიდი აქტივობა იყო, რაც მე ჩემი თვალითაც ვნახე, მაგალითად, იყვნენ სხვა შორის უცხოელი ტურისტებიც, რაც მუდმივად იყვნენ აი ჯგუფები, ტურისტული ჯგუფები, შემხვდნენ მაგალითად ამბროლაურში რაღაც ერთ-ერთ ბარში, რამდენიმე მაგიდა იყო სავსე უცხოელი ტურისტებით. ანუ აქტივობას ხედავ. ჩემთვისაც სიახლე იყო ეს ამბავი, იმიტომ რომ უცხოელი ვიზიტორებით განებივრებული არ არის რაჭაში, და შიდა ტურისტები მუშაობდა ყოველწლიურად. ყოველთვის და ეს დღემდე გრძელდება როგორც მთავარი დატვირთვა. მეორეს მხრივ ამჩნევდი თუ არა დინამიკას, იმიტომ რომ დაკიდულა როგორც ძანე არ არის ერთ-ერთი მხოლოდ ერთი ისტორია, რომელიც გადაიღე. არამედ სტუმრობდი სხვადასხვა ობიექტებს, დაახლოებით 1000 სხვადასხვა ბიზნესის ისტორიები გაქვს ჩამოტანილი. რა ძირითადი მიმართულებები ვითარდება? შეიძლება თუ არა ეს ითქვას, რომ ტურიზმი აშკარა დომინაციაშია, თუ არის სხვადასხვა ტიპის ბიზნესები, მცირე მეურნეობები ეგრეთ წოდებული, რომელიც ასევე ვითარდება ცხადია მოთხოვნის შესაბამისად. გასაკვირი არ იქნება თუ ვიტყვი მეღვინეობას, რა თქმა უნდა, ერთ-ერთ მეღვინეობას ვესტუმრეთ კიდევაც ჩვენ. მეღვინეობის განვითარებასაც ცდილობენ რაჭველები, მიუხედავად იმისა, რომ აქ არ აძლევთ ფართობები მის საშუალებას, რომ დიდ, როგორც ვთქვით, კახეთში შეუძლიათ მეწარმეებს და მეღვინეებს და მევენახეებს, რომ გააშენონ დიდ ფართობებზე ვენახები, აქ ამის საშუალებას არ აძლევთ და ეს ერთ-ერთი გამოწვევაა მათთვის, რომ დიდ ფართობებზე ვერ აშენებენ ვენახებს. და ჩვენი ერთ-ერთი რესპონდენტიც გვიყვებოდა ამ ამბავს. მეღვინეობის დარგი ეტაპობრივად ვითარდება, მაგრამ ძირითადად ხო ტურიზმზეა ორიენტირებული. იქ არის ლორის წარმოება, მცირე წარმოებები, რაღაცები იჩენს ხოლმე თავს, თუმცა უფრო მეტად რეგიონი არის ტურიზმზე ორიენტირებული, იმიტომ რომ ყოველ მეორე ქუჩაზე ხედავ ახალ სასტუმროს, რაც სასიხარულოა, მაგრამ ცოტა ისეთი ამბავია, რომ ისინი უფრო ელოდებიან უცხოელ ტურისტებზე, მოკლედ ორიენტირებული არიან, მაგრამ ამას სჭირდება ცოტა ინფრასტრუქტურა, რომელშიც ხელშეწყობა სჭირდება ადგილობრივ ბიზნესს თავად აღნიშნავენ ასე. შენ ამ შემთხვევაში უკვე ახსენე ის მთავარი თემა, რითაც მინდა შევკრა ჩვენი საუბარი და დავასრულო. გრჩება თუ არა შთაბეჭდილება, როგორც BMG-ს ავტორს და წამყვანს, შენს უსაყვარლეს რაჭაში სტუმრობისას, რომ ინფრასტრუქტურა რჩება ნომერ პირველ პრობლემად, რომელიც არის იმავდროულად მიგრაციისთვისაც გამოწვევა, რაც რაჭის ამ შემთხვევაში ახალგაზრდა შედარებით შრომის უნარიანი მოსახლეობის დაცლის პრობლემას ქმნის და ამაშიც არ არის რაჭა უნიკალური, ეს ყველა რეგიონს ეხება საქართველოსი. თუ ინფრასტრუქტურული მოწყობის და მასზე მუდმივი ზრუნვის გარდა
არის სხვა პრობლემებიც, რაზეც ადგილობრივები მიუთითებენ და ოდესმე მაინც შევძლებთ, როგორ გითხრათ, იქო, ისეთი მიმართულებით განვითარებას, რომ რაჭა არამხოლოდ ზაფხულის 3 თვით, არამედ წელიწადში შედარებით უფრო ხანგრძლივი პერიოდით მასპინძლობდეს სტუმრებს და დამსვენებლებს. ხო, ეს არის მათი მთავარი საზრუნავით. მუდმივად მაგაზე საუბრობენ, რომ იქნებ რაღაც გაკეთდეს, რაც 4-ვე სეზონზე ამოქმედებს ამ რეგიონს. ამაზე იყო საუბარი რამდენიმე წლის წინ ჩვენც პროჯექტ გვისაუბრე მოგვეყოლია ჩვენი მკითხველისა და მაყურებლისთვის, რომ სათხილამურო ტრასების მოწყობა მაგალითად რაჭაში რის საშუალებასაც ბუნებრივი რესურსები იძლევა რეალურად, როგორც ამბობენ. და ნუ ხო, ინფრასტრუქტურა არის ის ძირითადი მთავარი, რაზეც წუხილს გამოთქვამენ, ესე ვთქვათ, ადგილობრივები, იმიტომ რომ არის ჯერ კიდევ რჩება სოფლები რაჭაში, სადაც მაგალითად გაზიფიცირება არ არის დასრულებული, რაც ძალიან დიდი პრობლემაა მათთვის. ასევე ერთ-ერთ მნიშვნელოვან პრობლემად ასახელებენ იმას, რომ ელექტროენერგია ითიშება ძალიან ხშირად. ზამთარში ხანდახან არის ხოლმე ერთი კვირა, როცა თვითონ ამბროლაურშიც კი, რომელიც ადმინისტრაციული ცენტრია რეგიონის, ითიშება ელექტროენერგია, რაც რა თქმა უნდა სასტუმროსთვის ძალიან დიდი პრობლემაა, იმიტომ რომ უწევს რომ შემდეგ სხვანაირად გადაეწყოს სტუმარი გაუშვას და ასე შემდეგ და ასევე ძალიან დიდი პრობლემად ასახელებენ ტრანსპორტირებას. მაქვს საუბარი საქალაქთა შორისო ტრანსპორტზე, რომელიც დედაქალაქიდან რაჭის მიმართულებით არასახაბელო განრიგით გადაადგილდება, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ მხოლოდ 3 საათებში შეუძლია ადამიანს წავიდეს რაჭის მიმართულებით და ეს ტურისტებისთვის ძალიან დიდი გამოწვევა ხშირად ამის გამო თავს იკავებენ ხოლმე რეგიონში სტუმრობისგან. მადლობა, ჩვენ დაველოდებით ჩვენ შემდგომ სიუჟეტებს. დიდი მადლობა დაგიდულას ისტორიისთვის. წარმატებები უსურვოთ მათ. წარმატებები.